გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ ეს ესეთი დღეებია, საერთოდ აგვისტოს დღეები, სულ ომებთან და კონფლიქტებთან ავტომატურად ასოცირებული და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად საერთოდ და აი ახლა რაც ხდება უკრაინაში და არა მარტო უკრაინაში, უკვე რუსეთშიც. ამ თემას მინდა გამოვეხმაურო, იმიტომ რომ ეს დღეებია დიდი ამბებია ატეხილი. არის აქედან ჩვენი სლავა უკრაინელების და ამ შიგ ევროპელების ტაშპანდური ჰიჰიჰაჰა ხარხარი ბედნიერება მორჩავს და დააჩოქეს რუსეთი და იქეთ პროპაგანდა, აქეთ რა ხდება რეალობაში, რომ აი მის გარკვევას შევეცდები ამ ვიდეო ლაივში, თუ ვინმეს რაიმე კითხვა გაგაჩნიათ აუცილებლად დამისტოღონ ბოლოსკენ, იმიტომ რომ მთელა თემა საკმაოდ ვრცელია, საკმაოდ საინტერესო არის, ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს და შეიძლება მეც არ მინდა რომ ამერიოს და არც ის მინდა რომ რაღაცა თემიდან თემაზე გადავხდეთ და შეიძლება ზოგიერთ კითხვას გაიცეს პასუხი თავიდანვე რა, ნუ პროცესში და ამიტომ ტრადიციულად ჩვენ როგორც ვაკეთებთ, ბოლოში დამისვით კითხვები, თუ ვინმეს რაიმე შეკითხვა გაგაჩნიათ. მაინც მანამდე მინდა ორი სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ ეს აგვისტოს განსაკუთრებით ეს პერიოდი ჩვენი უახლესი ისტორიისთვის ძალიან ძიმე პერიოდი არის და რუსებს ეუბნებოდი ყოველთვის საუბრის დროს იმას, რომ ჩვენ მართლები ვართ, ჩვენ მართლები ვართ, ასე არა, ისე არა, თქვენ ამას თავს დაესხით, ჩვენ ისინი დახოცეთ, ეს 1000 აცები, როგორც არის რუსული პროპაგანდის ამბავი, ზოგიერთი მართლა სამართლიანი მხრიდან სვამდა კითხვას ბევრ რაღაცებთან დაკავშირებით, იგივე სამშვიდობო ფორმატთან დაკავშირებით. სამშვიდობოები თქვენ მოიწვიეთ, ისე რომ არ გაგიწვევიათ, მერე დახოცეთ რაღაცა და მაინც ერთ საბოლოო ჯამში მაინც მივდიოდით ერთ საკითხთან დაკავშირებით, რომელი მხარე იყო დამნაშავე და ვეუბნებოდი გასაგებად ყოველთვის ერთ რაღაცას, რომ შევარდნაძეც და სააკაშვილიც ორივე კრემლის ხელდასმით იყო საქართველოში რუსული და ორივე ის საქმე გააკეთა, რომელმაც საერთო ჯამში რუსეთისთვის დაასხა წისქვილზე წყალი. რუსული სამხედრო მანქანისთვის, რუსული უსაფრთხოებისთვის და რუსულ ოკუპაციას საქართველოში გააჩნდა კონკრეტული მიზანი. არსებობს ოკუპაციები, რომელი ოკუპაციებსაც აქვს სხვადასხვა მიზნები. არის ოკუპაცია, რომელიც დოვლათის შესაქმნელად ხდება და კოლონიზირება ხდება მდიდარი რეგიონების, მდიდარი ტერიტორიების, წიაღისეული სიმდიდრეების და ასე შემდეგ, როგორც ავართ ახლა ამას ნაღურები, ხო? ამერიკელების შეჭრა ერაყში, სადაც ნავთობი არის, იქ რო ამერიკას აქვს ყველგან დემოკრატიული პრობლემები და არა მარტო იქ, იგივე ლიბიაში, იგივე სხვაგან. მაგრამ რა მიზანი ედო რუსულ ოკუპაციას 90-იან წლებიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე, ამას აქვს თავის კონკრეტული პასუხი. ეს ყველაფერი ერთი მიზნით ხდებოდა, ეს იყო რუსეთის, ასე რომ ვთქვათ, უსაფრთხოების დოქტრინიდან ნაკარნახევი სამხრეთ კავკასიაში საკუთარი უსაფრთხოების სივრცის შექმნა, რომელსაც საერთოდ ფეხებზე ეკიდა აფხაზები, ქართველები, წოსებიც და ასე შემდეგ. ეს იყო მათი დოქტრინის რკინა, ასე რომ რკინისებრი ამომავალი წერტილი, რომ სამხრეთ კავკასიაში რუსული ბაზები უნდა ყოფილიყო, რომ რუსეთს თავისი უსაფრთხოება დაეცვა. და ის არ მოწეოდა, რაც ხდება ამ მომენტისთვის უკრაინაში. აი ამ დოქტრინას და აი ამ მიზანს შეწირეს რუსებმა აბსოლუტურად ყველანაირი ის ადამიანური, ის ისტორიული, ის უამრავი რაღაცეები, რომელიც
აი ამ ჩვენი ორი ქრისტიანი ერის არსებობაში იყო ამ საუკუნეების მანძილზე და საერთო ჯამში მათ ჩათვალეს, რომ აწყენიეს ქართველ ერს, არა შევარდნაძეს და სააკაშვილს, აწყენიეს ქართველ ერს, ატკინეს ქართველ ერს და საერთო ჯამში იფიქრეს, რომ არა უშავს, ქართველები ამას მაინც შეეჩვევიანო და გადაივლის მერე დრო. რაცნაირად საერთოდ ადამიანის პირად ცხოვრებაში იქნება თუ სახელმწიფოების ცხოვრებაში, საერთოდ აი ესე ხდება. რაც დრო რო გადის, ყველაფერს აქ ბუმერანგის ეფექტი. ეხლა ვისაც უნდა ამ ყველაფერს რელიგიური თვალით შეხედოს, ვისაც უნდა ეზოთერიული თვალით შეხედოს, ვისაც უნდა ისტორიული სამართლიანობით შეხედოს, მაგრამ ფაქტია, რომ არასწორად მოქნეული ბუმერანგი ყოველთვის ადრე თუ გვიან ბრუნდება და აი ზუსტად ამის მაჩვენებელი არის ის, რომ რასაც თავის დროზე სერაფიმე საროველი ეუბნებოდა რუსეთის ხელმძღვანელობას, რომ არეომოთ საქართველოს, იმიტომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა და ღვთისმშობელთან გეკნებათ ომიო. და მოიმკით 1000 და 1000ჯერ მეტ სისხლს, ვიდრე იქ დაღვრითო და ფაქტია, ხო, რომ აი ესეც ხდება და ესეც მიმდინარეობს. რატომ ვფახლა ამას? მე კარგად ვაკვირდებოდი, სამ გადავიდოდ უბრალოდ აი უშუალოდ უკრაინის ომთან დაკავშირებით, უკაცრავად ახლა, მაგრამ კომენტარებს უბრალოდ გავთიშავ, მინდა ჩემი სათქმელი თქვა და მე რეკი პასუხეთ ბოლოსკენ, ვერ ხედავ კომენტარებს, რიცხვი. მე რე წავიკითხავ ბოლოსში. ახლა სანამ იქამდე მივიდოდეთ, ხო? აი ამ ისტორიას იმიტომ ყვებოდი, რომ მე ვაკვირდები ყოველწლიურად, აი 16 წელიწადია. აი 2008 წლის ომთან დაკავშირებით რუსებს როგორი და რუსულ საზოგადოებას და რუსულ პროპაგანდისტულ თუ სახელმწიფო მანქანას რა შეხედულებები ჰქონდა, როგორ იცვლებოდა მათი განწყობები. Ну, წლიდან წლამდე ამას ისინი იყენებდნენ ჯერ თავისთავად ისე როგორც ქართველი ფაშისტები, ქართველებმა ესკნეს. მაგრამ ესტონი ნელ-ნელა ამ ყველაფერმა დაიწყო შერბილება და წლების შემდეგ წავიდა იმაზე საუბარი, რომ აი სააკაშვილი და ნატოს დასავლეთის ქვეყნები და დასავლეთმა გამოიყენა საქართველო ქართველი ხალხი სააკაშვილის სახით. უფრო სიმართლისკენ წავიდა ეგ ყველაფერი იმისთვის, რომ მომხდარიყო ომი. Ну, თო მაგათი ბრალი საერთოდ არაფერი არ იყო, ну, თომ ესეთი ახლა თავს ვინ დაიდანაშაულებს, ხო, თავისთავად. და იყო ყველაფერი მაინც არც საქართველოს ბრალი იყო და ქართველი ერის, მაგრამ იყო დასავლეთის და მისი გავლენის აგენტურის, რა თქმა უნდა, ეს ესე იყო, მაგრამ ის რომ აქამდე მივიდა საქმე, აი ამაშიც რუსეთის ლომის წვლილი იყო. და ზუსტად იმიტომ, რომ მათ დაივიწყეს ეს ორერს შორის ადამიანური ურთიერთობები და გადავიდნენ უშუალოდ ცივი გონებით სამხედრო დოქტრინით გვესაუბრებოდნენ, მოგვიდგნენ ქართველებს, მიაყენეს როგორც საკუთარ თავს, ასევე ქართველებს ძალიან დიდი ტკივილი. და ეხლა მე 16 წელი ვაკვირდებოდი 16 წლის თავზე რა რეალობაში შეიძლება აღიქვამდნენ და საერთოდ ვინმეს თუ გაახსენდებოდა 2008 წლის პრაქტიკულად, აი პრაქტიკულად, რასაც მე დავაკვირდი რუსულ პრესაში, იგივე ბლოგერებში. აღარავის აღარ გახსენებია პრაქტიკულად, ნუ აღარ მოკვდ პოლიტიკოსებზე, აღარ მოკვდ იმაც საუბარი, ვინც პროპაგანდისტებზე, რომლებიც ამით იყვნენ დაკავებული და საქართველოს და ქართლის ლანძღვით ქმნიდნენ აი მტრის უზარმაზარ იმიჯს. არც კი არავის გახსენებია უკვე 16 წლის წინანდელი ომი. აღარა ეს უკვე მათთვის აქტუალური და 16 წლის თავზე მათ ომი აქვთ თავის უშუალოდ ტყუპისცალ მართმადიდებელ ქრისტიან ძმასთან და მიმდინარეობს ხოცვა-ჟლეტვა, ესენი იქეთ, ისინი აქეთ. და არავის არც ხელა ახლა საქართველოს გასახსენებლად, მით უმეტეს საქართველოს
გაბრაზება და გადაკიდება და ეს საერთოდ არ შედის ამ მომენტისთვის რუსეთის ინტერესებში და რამენაირად საქართველოსთან სიტუაციის დალაგებაზეც კი ფიქრობენ, ამის ნიშნები შეინიშნა. ეს მინდოდა თავში მეთქვა, იმიტომ რომ მე პირველ რიგში ჩემი ქვეყანა მადარდებს, ჩემი ერი მადარდებს და უკვე მეორე, მესამე, მეათე და საერთოდ არ მაინტერესებს ბევრი ქვეყნის არც ბედი და არც მომავალი, სიმართლე გითხრათ, ადამიანები ყველგან მეწოდება, მაგრამ მე ხა ისე მადარდებს, სიმართლე გითხრათ, ამერიკელების ბედი და ამერიკის ბედი და ევროპის ბედი და კიდე უკრაინის და კიდე ისრაელის ბედი, როგორც მაგათ ადარდებს საქართველოს და ესაა ჩვეულებრივი დამოკიდებულება. და აი ახლა გადავიდეთ, ახლა უშუალოდ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომელმაც ეს ბედი არის შეჭამა ტვინი და ეს გახარებული ეს ბლოგერები, ვრცელდება ვიდეოები, ზოგი არავინ იცის უკრაინის ტერიტორიაზე არის გადაღებული, ზოგი შეიძლება მართლა კურსკის ტერიტორიაზეა გადაღებული. აი ქართველები რო დროშას აფრიალებენ რუსეთის ტერიტორიაზე და რუსეთში იბრძვიან და აი ტაშს უკრავენ ესენი და აი ხო ხედავ რა ხდება და მე მგონი კაი დრო ხო არაა ჩემოკარგებო. აი ხო არა ის კაი დრო შემთხვევით. ხო არ შევიჭრათ ცხინვალში და ხო არ შევიჭრათ აფხაზეთში. ხო ხედავ ისე რუსეთი უკვე ისე დასუსტდა, ქართველები აგერ იმაში შევედით, რა ქვია, უკრაინის ჯარის შემადგენლობაში ოღონდ შევედით იმაზე რუსეთის ტერიტორიაზე და რუსეთის ტერიტორიებს იპყრობენ ქართველები და დროშებს აფრიალებენ. ხო არ მოვიდა დრო აფხაზეთში და სამაჩაბლოში შეჭრის, ა? აი რიტორიკულ კითხვას სვამ, რაც ბევრის თავში ტრიალებს ახლა ეგ. ხო, აბა რაღა რუსეთის მიწაზე ვაფრიალოთ ესა ქართული დროშები? მოდი აფხაზეთში და ცხინვალში ხო არა ვაფრიალოთ? ა? რამდენი ფიქრობთ ახლა ამას? აი გულზე ხელი დაიდოს ბევრმა და ეს თქვას ეს ყველაფერი, რომ აი ეს სიზმრება და ეს ჩმორი ქოცობა რო არის, ხო ეს ყველაფერი მოხდებოდა და რა ბედნიერები ვიქნებოდით. დაგვიდით ამას, ძალიან მნიშვნელოვანია. თუ რატო უფრო ბოლოსკენ გეთქვით. ეხლა რა შეეხება თვითონ სამხედრო თვალსაზრისით, რომ მივცეთ ამ ყველაფერ შეფასება, რას ნიშნავს უკრაინელების შეტევა კურსკის და არა მარტო კურსკის ოლქში, უბრალოდ კურსკში არის კონცენტრირებული, ბრიანსკის და იმის რა ქვია ბელგოროდის ოლქები, ეს ახლა რუკაზე ვინც იცის ეს ყველაფერი, ეს არის რუსეთ უკრაინის ჩრდილო უკრაინის მხრიდან რა ვთქვა ჩრდილო აღმოსავლეთის საზღვარი, ჩრდილოეთის საზღვარი, სადაც საბრძოლო მოქმედებები არ მიმდინარეობს და არ მიმდინარეობდა. ნუ თავიდან იყო 2022 წელს თავიდან პირველი შეჭრა როცა მოახდინეს რუსებმა, მაგრამ მერე რუსებისთვის სტრატეგიული მიმართულება გახდა სამხრეთ დასავლეთ მიმართულება და რუსებმა შეტევა, თავისი სტაციონალური შეტევა ასე რომ ვთქვათ, განავითარეს სამხრეთ დასავლეთის მიმართულებაზე. ეს დონბასი, ხერსონის ოლქი, ირიმის მიმართულება, ოდესის მიმართულება და ანუ ამ მიმართულებაზე და ჩრდილოეთის მხარე საერთოდ ასე რომ ვთქვათ, მიაგდეს, ანუ უყურადღებოდ დატოვეს, შექმნეს რაღაცა ისეთი ტანკსაწინააღმდეგო შემაჩერებელი ზღუდეები და იქ საბრძოლო მოქმედებებს ნაკლებად ახორციელებს. ახლა სამხედრო თვალსაზრისით რო თქვას ადამიანმა, ხო, აი ეს ფრონტი არის 1000 კილომეტრზე მეტი გაჭიმული, არის პრიორიტეტული მიმართულება და არის ნაკლებად პრიორიტეტული მიმართულება. აი აქედან გამომდინარე იყო ეგ მიმართულება რუსული არმიისთვის ნაკლებად, ასე რომ ვთქვათ, მისაღები და ნაკლებად საიმასკნელი რა. ისედაც ბევრი სისხლი იღვრება, ისედაც 1000 ისა და არ არის არმიის ინტერესი ამ მიმართულებით მოქმედი. სამხედრო თვალსაზრისით შესაძლებელია, აი პირველ რიგში რო გადავხედოთ, შესაძლებელია თუ არა ეს ყველაფერი ნიშნავდეს იმას, რომ რუსეთი მართლაც დასუსტდა, რუსეთს მართლაც სერიოზული პრობლემები აქვს და აი ამ ხრიდან უკრაინული შეტევა შეუქმნის თუ არა შემტევ მოიერიშე რუსულ ძალებს პრობლემას. რა თქმა უნდა შეუქმნის,
რა თქმა უნდა შეუქმნის. მოდ ერთი ერთადერთ შემთხვევაში. თუ კი ჩრდილოეთის მიმართულებაზე იქნება კონცენტრირებული დაახლოებით ერთი 100,000-იანი უკრაინული არმია, რომელიც გადაკვეთს მაგ მიმართულებას, გაივლის ასობით კილომეტრს, შემდეგ სამხრეთისკენ გადაუხვევს და ზურგიდან დაარტყამს რუსეთის არმიის მომარაგების ცენტრებს, რომელიც არის განთავსებული ამ მიმართულებაზე, საიდანაც სამხრეთ-დასავლეთის მიმართულებაზე რუსული არმია ახდენს იერიშის მიტანას. რა თქმა უნდა კი, მაგრამ არის კი ამხელა ძალა შესული ამ მომენტისთვის მაგ ოლქში, ანუ 100,000-იანი არმია, აქ მე არა მაქვს საუბარი იმაზე, რა ქვია, 1000 კაცზე და 2000 კაცზე და 3000 კაცზე. არის ამხელა ტექნიკა შეტანილი, არის ამის საფრთხე, არის ეს ბუნებრივი ფორპოსტი არის, ასე რომ ვთქვათ, რუსული არმიისთვის ეს მიმართულება, თუ მათთვის მისაღებიც კი იყო უკრაინული იერიშის მაგ მიმართულებაზე განხორციელება, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, ეს უკრაინულ არმიას აკლდება და სხვა მიმართულებზე ხდება გადასროლა, და რუსეთს, რომელსაც ქვეყანას, რომელსაც უზარმაზარი სივრცეები აქვს და თავის დროზე ნაპოლეონის და ჰიტლერის არმიები გაიხლართა ამ უზარმაზარ სივრცეში, ხო არ აძლევს იმის საშუალებას, რომ იქნას მოდუნებული და მოკლებული სამხრეთის მიმართულებაზე და მიმართულებაზე გადასროლი, ანუ ძალის მოკლება და ესე შემდეგ. ეს არის ეგრეთ წოდებული ატლიკაიუსში მანიოვრ, რასაც საერთოდ ეძახიან, ანუ ყურადღების გადასატანი მანიოვრი. ძალიან ბევრი რაღაც, ანუ სამხედრო მიმართულებიდან რომ გადახედოს ადამიანმა, ხო? აი ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს სამხედრო მეცნიერება, რასაც ამბობს. ჩემი აზრია ასეთი და მე არავის არ ვახვევ ამას, ჩემი გამოცდილებიდან, ჩემი ანალიზიდან შემიძლია ვთქვა. ეს მიმართულება და ინფორმის იერიში, რომელიც არის განხორციელებული, არანაირ ცვლილებას არ მიცემს უკრაინას ძირითად მიმართულებებზე, ანუ სამხრეთ-დასავლეთის მიმართულებებზე, რომელ მიმართულებებზეც რუსეთს აქვს აი საკმაოდ დამაჯერებელი წინსვლა ბოლო პერიოდში. ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიან, მიიწევენ 60 მიმართულებაზე, რომელიც იქ განლაგებულ ძირითად უკრაინულ ძალებს აძლევს ძალიან დიდ პრობლემას უქმნის. ახლა არ მინდა დეტალებში ჩასვა, იქ ძირითადი ტრასების გადაკეტვა, რამოდენიმე ქალაქის უკვე ალყაში მოქცევა შეიძლება და ასე შემდეგ. უქმნის ეს ამ საფრთხეს, ასე რომ ვთქვათ, რუსულ ჯარს. არ რისკი ის ძალა გადასროლილი? საინტერესოა, რომ არ არის ეს ძალა გადასროლილი იქ. მაგხელა ძალით იერიში არ არის განხორციელებული, ანუ 100,000-იან არმიაზე მაგ საუბარი. არის საკმაოდ ძლიერი შენაერთია, თუმცა იმ მასშტაბის ომის წარმოებისთვის, რომელსაც შეუძლია რუსეთის არმიას სერიოზული პრობლემები შეუქმნას და ზურგიდან დაარტყას, ამხელა არმია არ არის შესული იქ. მეორე და მთავარი, ასე რომ ვთქვათ, რა ამოცანა აქვთ უკრაინელ სამხედროებს კურსკის ოლქში იერიშის დროს? აი რა ამოცანა აქვთ დაგეგმილი? რადგან იქ არ არის ისეთი ძლიერი სამხედრო ინფრასტრუქტურა განვითარებული, იძლევა სივრცის საშუალებას, პროგრესი მათი მარტივად მოხდა. ამ ოლქში განთავსებული არის თუ არა სხვა სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები, რომელმაც შეიძლება არ იყოს მაგალითად სამხედრო ობიექტი, მაგრამ რაღაც სამოქალაქო ობიექტი იყოს, ან სტრატეგიული ობიექტი იყოს, ისეთი რომლის ხელში ჩაგდებას უკრაინელებს ძალიან გამოადგებოდათ. აი აქ საინტერესო მომენტია. მაგ ტერიტორიის, ასე რომ ვთქვათ, გადახედვისთვის და შესწავლისთვის ძალიან საინტერესო რაღაც აღმოჩნდა ის, რომ ამ მიმართულებაზე არსებობს მთავარი გამონაწილებელი ცენტრი, გაზის გამონაწილებელი ცენტრი, რომელი გამონაწილებელი ცენტრიც უკრაინის ტერიტორიის გავლით მიეწოდება ორ ისეთ ქვეყანას, რომელი ქვეყანაც უკრაინის მიმართებაში რბილად, რო ვთქვათ, ხო, არა სოლიდარული. ეს არის სლოვაკეთი, ფიცო სლოვაკეთი და ორბანის უნგრეთი, რომლებიც ყველაფერზე თავს არ უხრიან უკრაინის დახმარებას. აი ამ
გაზის მილებიდან, რომელიც მაგულკიდან იწყებს გამონაწილებელი კვანცი, ზუსტად მაქვია საზღვრიდან დაახლოებით 600 მეტრში არის საერთოდ. იქეთ და იქეთ თავისი ინფრასტრუქტურა. ასევე, ანუ ხო ხვდებით ახლა რაშიცაა საქმე. თუ ეს დაზიანდება, ან ჩაიგდებენ ამას უკრაინელები ხელში, მიუხედავად იმისა, რომ მათ ხელში არის დანარჩენი მილიც, რუსეთის ტერიტორიაზე დაზიანებენ ამ ყველაფერს, უკრაინისთვის არასოლიდარული დახმარების წინააღმდეგ, ასე რომ ვთქვათ, ვეტოს გამომყენებელი ორბანის უნგრეთი და ფიცოს სლოვაკეთი სერიოზულ პრობლემებში იქნება. ეს ერთი საინტერესო ობიექტი, რომელიც ძალიან ახლოსაა მიმართულებაზე. მეორე და უფრო საინტერესო ობიექტი, კიდე უფრო ბევრად მნიშვნელოვანი, ეს არის კურსკის ბირთვული სადგური, სადაც ხდება ბირთვული ელექტროენერგიის გამომუშავება და ასევე ელექტროენერგიის კვანძები. ეს არის განთავსებული სადღაც საზღვრიდან 50-40 კილომეტრში. ახლა დაგვირდით თქვენ თვითონ ამ მიმართულების, ამ შეტევის, ამ მიმართულებით განვითარების სამიზნებს. ეს არის ძირითადად, როგორც ჩანს, ზუსტად ეს ობიექტები, რომელმა ობიექტებმა შეიძლება უზარმაზარი გავლენა მოახდინოს კონფლიქტის მიმდინარე პროცესზე. არ არის ეს სამხედრო დანიშნულების, მაგრამ შეიძლება უფრო მეტიც აღმოჩნდეს, ვიდრე სამხედრო დანიშნულების. ასევე ამ ყველაფერს გააჩნია მთავარი მომენტიც ომში ბევრ რაღაცას წყვეტს. ეს არის მორალურ-ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ფსიქოლოგიური მდგომარეობა თვითონ ჯარისკაცების, თვითონ საზოგადოების, უკრაინული საზოგადოების, ასევე საერთაშორისო, ასე რომ ვთქვათ, საზოგადოების, რომ დაანახონ მათ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, რომ აი უკრაინული არმია რუსეთის ტერიტორიაზე იბრძვის. რუსეთის, უშუალოდ რუსეთის ტერიტორიაზე, და მას შეუძლია რუსეთის ტერიტორიის დაპყრობა, მიტაცება თავისი მნიშვნელოვანი ობიექტებით. ეს ძალიან სერიოზული, როგორც ფსიქოლოგიური, ისე პოლიტიკური და დიპლომატიური ხრიგია. რამაც მომავალში შეიძლება ძალიან დიდი დივიდენდები მიცეს უკრაინას, მით უმეტეს, როდესაც ბევრი რაღაცეები ამ შემოდგომაზე იგეგმებოდა. მაგრამ გადავიდეთ ახლა ერთ საინტერესო მომენტზე. შეძლებს კი უკრაინული არმია ჩაიგდოს ხელში ბირთვული ატომური სადგური, შეძლებს კი ჩაიგდოს ხელში ეს გაზის გამონაწილებელი ფარი, მართვის ფარი, შეძლებს ამ ელექტროენერგიის გამონაწილებელი კვანძების ხელში ჩაგდებას, მით უმეტეს, როდესაც უკრაინას უკვე სერიოზული კრიზისი ელოდება ენერგიის, რომელიც გამოწვეულია რუსული არმიის მიერ თბოელექტროსადგურების დაბომბვით და ზაპოროჟიეს ატომური სადგურის წართმევით, რაც უკრაინელებს უქადის ბნელ და ცივ 90-იან წლებს, რომელი 90-იანებით ჩვენ გავიარეთ, იქნება გრაფიკით შუქი, ეს კი ისეთ ცივ მხარეში სიკვდილის ტოლფასი იქნება. აი თუ შეძლებს უკრაინული არმია აქ გამაგრებას, ამ ყველაფრის დაპყრობას, გამოყენებას და განაწილებას. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ისეთივე ზღაპარია, ჩემი აზრით, ისეთივე ზღაპარი არის, როგორი ზღაპარი და ოცნებაც თავის დროზე ქონდათ შიგნ მედასავლეთეებს და იმგენს, რომ უკრაინული არმია შევა მოსკოვს აიღებენ დასავლური ტანკებით და მე როგორც აღმოჩნდა, რომ კი შევიდა დასავლური ტანკები მოსკოვში, მაგრამ არა მოიერიშეთ, არამედ როგორც სამხედრო ნადავლი. აქედან გამომდინარე ყველაფერს ამასო დავაკვირდეთ, ხო? ეს, როდესაც სამხედრო მიზნებს არ ექვემდებარება,
სამხედრო მოქმედებები, მაშინ ეს არის უფრო პოლიტიკური საკითხი. იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, თუ უკრაინულმა არმიამ არ მიაღწია და მინიმუმ არ დაიკავა ის ბირთვული სადგური რუსეთის ტერიტორიაზე, მაშინ ამ შეტევას არანაირი აზრი არ აქვს. ახლა გადმოვხედოთ მეორე მიმართულებას, აი რუსეთის მხრიდან მართლა ესეთი სუსტია რუსული არმია, მართლა ესეთი ჩლუნგები არიან რუსულ გენშტაბში, რომელსაც ერთ-ერთი საუკეთესო თვლიან ყოველ შემთხვევაში ინოვაციური ომების წარმოების ტაქტიკაში გერასიმოვი, რომლის დოქტრინაზეც არის აგებული მთლიანად რუსეთის უსაფრთხოება. და თუ მართლა ესე სუსტი არის რუსეთი იმ უკრაინის ხაზის მიმართულებაზე, მაშინ 10,000-ობით კილომეტრებზე გადაჭიმული საზღვრის დამცველი არის? და აფხაზეთის სიტყვაზე და სამაჩაბლოს შემნარჩუნებელი არის, თუ კი მის თავს ვერ იცავს? აქ არის საინტერესო მომენტი. აი ერთი ძალიან საინტერესო და ძალიან ეშმაკური მომენტი. რუსეთმა ეს ყველაფერი მართლა ვერ შეძლო, მართლა ვერ მოახერხა ამ ყველაფრის შეჩერება. თუ რუსეთსაც ჰქონდა იმის გეგმა, რომ უკრაინელებს ქონოდათ ცდუნება ამ მიმართულებაზე სამხედრო იერიში მიეტანა. Ну, ჩემი აზრია, ისევე კიდე ერთხელ ვამბობ და არავის არ ვახვევ თავს. და იმიტომ რომ ეს ლოგიკაში არ ჩნდება. აი სამხედრო ლოგიკაში არ ჩნდება არანაირად, იმიტომ რომ როდესაც კარგად ხედავენ რუსული კოსმოსური ძალები უკრაინული არმიის გადაადგილებას და როდესაც ხდება ამ შენაერთების კონცენტრირება მით უმეტეს ისე დაუცველ მიმართულებაზე, როგორ მიმართულებაზეც აქვს მიტანილი იერიში, ეს ან თანხმობით ხდება, ან და მართლა არ აქვს რესურსი. ეხლა ის რომ რუსეთს რესურსი არ აქვს თავის დაცვის, ნუ ჩვენ ეს ზღაპრები მოგვისმენია. მე ბავშვობიდან მესმის, რომ რუსეთი იშლება და არაფრად აღარ ვარდა და დაჟანგული და ესა. სინამდვილეში კიდე რუსეთს რეალურად გააჩნია 25 მილიონიანი არმიის მობილიზების რეზერვი, აი როდესაც საქმე საქმეზე მიდგეს და რამენაირად იმდენს მოახერხებდა ეს ქვეყანა, არ უდგას ახლა ამ ქვეყანას ისეთი დანაკარგები, როგორი დანაკარგებიც მაგალითად ქონდა მეორე მსოფლიო ომის დროს. და კიდე ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა კავშირის დანაკარგები წარმოადგენდა ყოველ დღე ხაზს უსვამ, ყოველ დღე 20,000 ადამიანს. 20,000 ადამიანს. დღევანდელ მაქსიმალურ პიკზე, როდესაც იყო რუსეთ-უკრაინის ომი, ანუ აქტიური ფაზა, არაპოზიციური ომები, დანაკარგების რაოდენობა გამოდიოდა 500-600 ადამიანი. ანუ ეს არის ზღვაში წვეთი იმ დანაკარგებთან, რომელი დანაკარგების გადალახვაც ისტორიულად ამ ქვეყანამ შეძლო. და ამიტომ ვამბობ რა აქედან გამომდინარე. ეს მე მახსენებს ორ საინტერესო მომენტს. მომენტი ერთი, რომელიც ისევ საქართველოს გვეხება, როდესაც 2008 წელს ძალიან კარგად იცოდნენ რუსებმა რაც მოხდებოდა, როგორც მოხდებოდა და მათ შეეძლოთ, რომ 8 აგვისტოს ოფიციალურად არ ჩაბმულიყვნენ ომში და ჩაბმულიყვნენ უფრო ადრე, ან უფრო სხვანაირად გაიკეთებიათ მოქმედება, მაგრამ მოიქცნენ ისე, როგორც მოიქცნენ. მათ მისცეს საშუალება ჩვენ შენაერთებს ცხინვალის აღების, რუსული სამხედრო ბაზების დაბომბვის, რუსული პოსტების განადგურების, მოსახლეობის, ამ ყველაფერში მსხვერპლის. და მხოლოდ ამის შემდეგ, როგორც მსხვერპლის პოზიციიდან ჩაერთვენ ომში, როგორც იძულებული გახდნენ, რომ ძალებს მშვიდობა დაემყარებიათ და იმოქმედეს ასე. ასევე მახსენებს ერთ ძალიან საინტერესო დეტალს, რომელიც არც ისე შორს არ მომხდა, რა ეგ მოხდა ისრაელი-პალესტინის ომის დროს. როდესაც ჰამასის ტერორისტებს ისრაელის არმია მიცა საშუალება 7 ოქტომბერს, არა თუ გადმოელახა ის
უზარმაზარი კედელი. აი თავიანთი ბაზები და ტერიტორიები იქ დაეთმო, რომელზეც მე კონტრშეტევით იმას გააკეთებდა, რაც გააკეთა და რაც ხდება და აი ამ დღევანდელ დღემდე უყურებთ ამ ყველაფერს ღაზას სექტორში, სადაც ისრაელმა აი კუშინაც და ბომბა 100 ადამიანია დაღუპული, რა ვიცი, როგორც ამბობენ. სკოლა დაიბომბა და ესე შემდეგ. ანუ სპეციალურად ხო არ დაუთმო ეს ყველაფერი იმისთვის, რომ ეს იერეში განხორციელებული. ხო, რაში უნდა აწყობდეს რუსეთს ახლა ეს ყველაფერი, ხო? საკუთარი მოსახლეობის გაძირვა და საკუთარი მოსახლეობის დახოცვა. ჩვენ ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ. როდესაც რუსეთს ლაპარაკობთ, რუსეთი ეს ის იმპერია არის, რომელი იმპერიასაც საკუთარი მოსახლეობის შებრალება არ ჩვევია. არ ჩვევია არასდროს. ისტორიულად აი ეს საკუთარ ხალხს არ იბრალებს, ასე იყო ყოველთვის. რაში უნდა აწყობდეს რუსებს მაგალითად ეს? არსებობს აქაც სამხედრო მიმართულების საკითხები თუ არსებობს აქაც პოლიტიკური საკითხები? ну სამხედრო მიმართულების საკითხებით, როგორც თავში ვთქვი, საშუალება იმისი, რომ უკრაინის დამცველებს ცენტრიდან მოაკლდეთ ძალა და იქნას ჩრდილოეთში გადასროლილი, რაც ძირითადი მიმართულების შეტევა, რომელიც რუსეთს გააჩნია, აქ მისცემს საშუალებას, რომ შესუსტებულ პოზიციებს დაარტყას, ეს გასაგები. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის ის, რომ ხო არ ხდება სპეციალურად უკრაინული ძალების შეტყუება, იმიტომ რომ იერიშის დროს, სტრაფი იერიშის დროს, როგორც წარმატების დიდი შანსია, ასევე არის მეორე შანსი. ეს ჩვეულებრივად სამხედრო მეცნიერებას ახასიათებს. ანუ ალყაში მოქცევის ეგრეთ წოდებულ კაჭოლს, რასაც ეძახიან, შეიძლება წარმატებებს მიაღწიო, წინსვლას მიაღწიო, მაგრამ ისე აღმოჩნდე ხაფანგში, მთელი შენი არმია მოიქცეს მერე ხაფანგში. აძლევენ თუ არა ხაფანგში შემოტყუების საშუალებას, რადგან როგორც ვთქვით, გარდა აი ამ ორი ძირითადი მიმართულებისა, იქ რუსული არმიის დიდი კონცენტრირება არ შეინიშნებოდა, შეინიშნებოდა ასე რომ ვთქვათ, მსუბუქად დაცული საზღვარი და ტანკსაწინააღმდეგო რაღაცეები გაკეთებული იმას. თორე იქ ძლიერი რუსული სამხედრო ინფრასტრუქტურა ნაკლებად. ამას დრო გასცემს პასუხს თავისთავად. ჩემი აზრი არის, უბრალოდ ეს როგორც იყო ბელგოროდის ოლქში მანამდე მიცემა საშუალების შემოსვლის და შემდეგ ლიკვიდაციის შემოსული ძალების, აი დაახლოებით ასეთი ხერხია გამოყენებული. ახლა ვიცი მე ეს ცოტა ძნელად გასაგები და ახსაქმელია საზოგადოებისთვის, რასაც მე ვსაუბრობ, რომელსაც 65% წაკითხულის გააზრება არ შეუძლია და ადამიანებისთვის, რომლებიც თავიდან ბოლომდე პროპაგანდით მოწამლული ტვინი აქვს და აქ დაიწყებენ შენ რუსე თუმე, შენ ეს არ გიხარია, ის არ გიხარია. ბევრი მინახია ასეთი. ბევრი მინახია და ბევრჯერ მინახია, რომ აფხაზეთში ასეთ ხაფანგში შეიტყვეს არა მარტო სამხედროები მთელი ერი და 2008 წელსაც ცხინვალის აღებას ტაშპანდურით ზეიმობდნენ და მიტინგის ჩასატარებლად დროშები ქონდათ მომზადებული პარადის მისაღებად იმაში, რა ქვია, ცხინვალში. მაგრამ მერე რა დღეშიც იყვნენ ჩავარნილი გასტუკებს რო ჭამდნენ და გარბოდნენ და თბილისს ცლიდნენ და ესე შემდეგ და აღარავის სახელის გაგონება უნდოდათ, ეგეც კარგად მახსოვს და ბილეთები რო ქონდათ ნაკითი. ეხა მე ამ კატეგორია ხალხს, რომელსაც უბრალოდ აღარაფერი არ შეუძლიათ, მხოლოდ და მხოლოდ იჯდნენ ასე და როგორც ფეხბურთულ შემატკივრობენ, მიდი გოლი გაიტანე, მიდი მე ამ გუნდისკენ ვარ, მე იმ გუნდისკენ ვარ, ასე უყურონ
თავისი ქვეყნის ბედს და თავისი პოლიტიკური აღქმა კონდეთ, მე ამ ხალხის არ გამიკვირდება, მაგრამ თუ გაინტერესებთ, რასაც ქვია უშუალოდ სამხედრო თვალით დანახული და პოლიტიკური თვალით დანახული, ეს არის. ახლა რაც შეეხება რუსეთის პოლიტიკურად რაში უნდა აწყობდეს რუსეთს, რომ უკრაინელებს გაიკეთებიათ ის, რაც გააკეთეს. ეს არის ძალიან მარტივი საკითხი. ეს მარტივ საკითხში ეს ჩანს. უკრაინის, რუსეთის ტერიტორიაზე, რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე არის უტყუარი მტკიცებულება, უკვე არის უტყუარი მტკიცებულება, რომ უკრაინულმა არმიამ გამოიყენა ის იარაღი, რომელი იარაღიც უკრაინას გადაცემის მომენტში გაფრთხილებული იყო და ჰქონდა, რომ ეს იარაღი თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენს ტერიტორიაზე, მაგრამ თქვენ არ აქვთ იმის უფლება, რომ ეს გამოიყენოთ რუსეთის ტერიტორიაზე და ამას ეუბნებოდნენ რუსებსაც, რომ ჩვენ ამ იარაღს ვაძლევთ მხოლოდ ამ მხოლოდ ერთი მიზნით, რომ დაიცვან თავიანთი ტერიტორიები, მაგრამ რუსეთის ტერიტორიაზე გამოყენების საშუალებას, იგივე ჰაიმარსი ყოფილიყო, იგივე შტორმშედოვები, რომლებსაც ეძახენ, აიქ არა. ახლა უკვე არის იმის ოფიციალური მტკიცებულება, რომ რუსეთმა ეს ყველაფერი უტყუარად შეუძლია უთხრას. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ამერიკა-მექსიკის ომი რომ მიმდინარეობდეს და ამერიკის ტერიტორიას რუსული იარაღით ბომბავდნენ, როდესაც რუსებს ჰქონდათ გარანტია მიცემული ამერიკელებისთვის, რომ რუსული იარაღს ამერიკის ტერიტორიაზე არ გამოიყენებენ. ხო ხდებით ახლა ამას? იმიტომ რომ ზუსტად იგივე სიტუაცია ხდება. ზუსტად იგივე სიტუაცია შეიძლება მოხდეს აი გერმანიის მიმართულებაზე, ხო, ასევე, რომლებიც ტაურუსებს და სხვადასხვა რაკეტებს არ აძლევდნენ, იმიტომ რომ რუსეთის ტერიტორიაზე არ მომხდარიყო მისი გამოყენება. ბოლო დროს განსაკუთრებით გააქტიურებული იყო ეს ამბავი, ზელენსკი ითხოვდა ოფიციალურ ნებართვას, საიმისოდ, რომ მომეცით ოფიციალური ნებართვა, რომ რუსეთის ტერიტორიაზე ეს იარაღი გამოვიყენო. ხო გახსოვთ, არ იყო დიდი ხნის წინ, სულა ახლა ახლო წარსულში იყო ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ერთი მტკიცებულება უკვე დიპლომატიურ ფრონტზე სალაპარაკოთ დასავლეთთან, ეს უკვე რუსეთს ხელში უკავია გარანტირებული, რომ აი ატომურ სადგურთან უკრაინული არმია ახლოვდება, გვიტევს და იყენებს დასავლურ იარაღს. ეხლა როდესაც გადავხედე რუსულ საინფორმაციო არხებს და მათი პროპაგანდის მახასიათებელი ესე იგი ტექსტების წაკითხვას, იქ პირდაპირ უთითებენ, რომ აი დასავლური იარაღით გვიტევენ, დასავლური იარაღით გვიტევენ, დასავლური იარაღით გვიტევენ. თუკი დასავლური იარაღის იმაზე კი არაა საუბარი, რომ აქ შეტევის დეტალებზე და რაღაც. ახლა ეს რას ნიშნავს? ანუ ეს დეტალი რას ნიშნავს? ეს დეტალი ნიშნავს იმას, რომ რუსული მხარე ამ ყველაფერს იყენებს იმისთვის, რომ კაცავად ასცხა ცოტა ჩრდილში გადავა. რუსული მხარე ამ ყველაფერს იყენებს შიდა პროპაგანდისთვის. შიდა პროპაგანდა, რომელიც რუსეთისთვის ყველაზე აუცილებელი რამ არის. საკუთარი მოსახლეობა გამოკვებოს ომის პროპაგანდით, რომ ეს ომი იყო აუცილებელი. ჩვენ თუ ამ ომს არ დავიწყებთ, აი ხომ ხედავთ. ხომ ხედავთ რა ხდება კურსკის მიმართულებაზე, ბრიანსკის მიმართულებაზე, ბელგოროდის მიმართულებაზე და ასე შემდეგ. ასე რომ მოსახლეობა თავარია განწყობილი იყოს იმისთვის, რომ დიდი დანაკარგები, რომელიც მოსალოდნელი იქნება, გამართლებული იყოს იმით, რომ რუსეთი თუ ამ ომს შეტევით და გამარჯვებით არ დაასრულებს, მაშინ რუსეთი ვეღარ იარსებებს. აი ფაქტი გინდათ სახეზე? მეგე რა, უკრაინელი ჯარისკაცები დასავლური იარაღით, დასავლელი ინსტრუქტორებით, დაქირავებულებით, აი მოვიდნენ, აგერ მოგვადგენ, შემოიჭრენ კურსკში, აგერა ჩვენი ატომური სადგური და კიდე რა უბედურებებს დაატრიალებენ ერთმანეთს. ეს ძალიან სიგონებაზე ნაფიქრელი, ძალიან ეშმაკობა, როგორც გამოჩნდა ცნობილი, რომ გახდა ცნობილი, რომ გერასიმოვს ამის შესახებ ჯერ კიდე ორი კვირის წინ ჰქონდა დაკლადი, ეგრეთ წოდებული, მიწოდებული, რომ მაგ მხრიდან უკრაინელები შეტევას ახორციელებდნენ, აპირებდნენ და სპეციალურად არ გააკეთეს არანაირი რეაგირება ამ მიმართულებას, რომ ხელი არ შეეშალათ ამ იმისთვის. ანუ ესაა სამხედრო პოლიტიკური საკითხი.
ახლა რაც შეეხება დროსა და სივრცეში, დროსა და სივრცეში ძალიან რაც ბევრს გონია რომ ესე რა ქვია მიყუჭდა ირანის თემა, ახლა აღმოსავლეთის თემა. იმიტომ რომ იქ თუ ამბები ატყდა უკრაინა არავის არ ემახსოვრება. ნამდვილად არ ემახსოვრებათ. ამერიკელები იძულებული გახდებიან უშუალოდ ისრაელი უკრაინისთვის ამას არ გააკეთებენ, მაგრამ ისრაელისთვის ჩაერთონ ბრძოლებში ირანთან. პრაქტიკულად ამერიკელები გამოვლიან ორი ფრონტის, მინიმუმ ორი ფრონტის ხაზზე, გარდა იმისა სხვა კონფლიქტებში რაც აქვს წვრილი შეხედული, მაგრამ ორ ძირითად მიმართულებაზე მომარაგებელი იარაღი და ერთ ფრონტზე უშუალოდ ჩართული. ამიტომ საუბრები იმის შესახებ, რომ უკრაინელებმა ეს დამოუკიდებლად მიიღეს ეს გადაწყვეტილება, ამაში სხვათაშორის მეც არ გამიკვირდებოდა არაფერი, უბრალოდ ამ ყველაფერს უკრაინული გენშტაბი არ გეგმავს, ეს ამას გეგმავს ნატოს გენშტაბი და უკრაინელები ამას ასრულებენ. აი ეს ჭირდება ზელენსკის ახლა იმისთვის, რომ აი ახლა მე ვებრძვი პირსისხლი ამ რუსეთს და აქეთაც მომაქციეთ ყურადღება იქ, რომ რაღაცა დაიწყოს. ნუ ვართ აი ამ ყველაფრის აი ესე შემხედვარე ვართ. თუ ვინმეს აინტერესებს სხვა მიმართულებით რაღაცა კითხვები, ახლა ჩავთავ კომენტარებს, კი ბატონო, შევხედავ. შევხედავ ამ ყველაფერს და აი ეს თუ რამე კითხვებია შემოსული, თუ ახერხე წაკითხვა, წავიკითხავ თორა და დამისვით. ო, რა სამბობ, ეს ჭირივით ეზიზღებაო სააკაშვილი. მართალი ხარ, მართალი ხარ. ხო, ჭირი ბოზები არ ისარ უყვარს, ჭირდება თურალო. სააკაშვილი ასაყვარელი. სააკაშვილი და ბიზამისი. კაიგების აგენტები არიან ერთიც და მეორეც. ჭირდება საქმესთან. აი, მესმის დავით მესმის ბატონო ჰერმილე, მაგრამ გულს უხარია რუსების ესე რომ მიდისო და ასე და ასე. მე ძალიან კარგად მესმის. მე ძალიან კარგად მესმის, უბრალოდ აი ამაზე არის გათვლილი ეს ყველაფერი, რომ გულს უხარია, გულს უხარია. მე არც იმ, რა ქვია, ჩვენი დაქირავებული მეომრების საკითხს, რაც შეეხება დროშა რო აფრიალეს, ჩვენ აფხაზეთის ომშიც და 2008 წლის ომშიც იმდენი დაქირავებული რუსეთის მოქალაქე გვებძოდა, ეგ რუსებიც ამას გაგებით მოეკიდონ, ისე რომ ეს საერთოდ არ მიკვირს. გაუმარჯოს უკრაინულ არმიას. კი, კი, კი. მალე თბილისში რო შემოვა და იქნება კიშველა. ძამი. გაგიმარჯოთ ყველას ერთმა. იყენებენ, სხვათაშორის იყენებენ, იყენებენ. ენებენ სხვათაშორის ისეთი ბომბები იქნა ახლა გამოყენებული ამ კონტრშეტევის შესაჩერებლად, რომელზე მეტი, ასე რომ ვთქვათ, დამანგრეველი ეფექტი ატომურ ბომბს გააჩნია. უბრალო ხალხი არავის არ აინტერესებდა, არც ერთ დროში და არც ახლა არ აინტერესებს არავის. კი ბატონო, რუსეთი დიდი ხანია გადასულია საომარ რელსებზე. რუსეთმა თავისი არა მარტო ქარხნები, ფაბრიკები, დაკეტილი და კონსერვებული სიტუაცია, ეკონომიკაც სამხედრო ეკონომიკაზე გადაიყვანა. საქართველო თუ იქნება ჭკვით, არაფერი არ შეაწუხებს და ხა თავს თუ აიტკივებენ და მოუნდებათ გასერნებათ ცხინვალში და სოხუმში, მე ვნახოთ რა იქნება. აი ხო ხედავ, აი ბევრს ჯერა, რომ სულ მალე უკრაინული არმია, აი ამ ხალხის ლოგიკას ახლა შეიძლება ჩავწვდე, რომ ახლა რო იძახოდნენ, რომ აი რუსებს, რომ რუსეთის არმიას, რომ რაღაცა ჭირს, იმიტომ რომ ხედავენ, რომ რუსულმა არმიამ, უკრაინულმა არმიამ გადაკვეთა რუსეთის საზღვარი, მაგრამ ვეკაი დედმამიშვილებო, აგე რა დაახლოებით 2014 წლიდან ომი მიდის უკრაინის ტერიტორიაზე და რუსეთი რაფერნად გურდება, მე ამ ლოგიკას ვერ ხვდები ამ ხალხისას. ახლა რო ავიღოთ ფორმატებში ის ეს ყველაფერი რუსული არმიის, ასე რომ ვთქვათ, აი ამ უკრაინის ფრონტის ამბავში 99% ეკუთვნის რუსულ არმიას, რომელსაც გადაკვეთილი აქვს უკრაინის საზღვარი და უკრაინის ტერიტორიაზე მიდის ომი.
დაახლოებით 1% არის იქეთ გარღვევა და ახლა ადამიანებს უნდათ რომ დაიჯერონ აი სასურველი შემოთავაზონ ხალხს რეალობად რომ 1%-იანი უკრაინული შეტევა მეტი უკეთესია და მეტი ეფექტურია ვიდრე 99%-იანი რუსული შეტევა. მოსკოვს იმ კვირაში შეუტე. კი ბატონო, კი. აუცილებლად შეუტევენ მოსკოვს იმ კვირაში. აი ჯიმი მეკითხება, რა შეიძლება მაგ ირანის საკითხთან დაკავშირებით ძალიან გაიწელა. ძალიან გაიწელა მაგ საკითხები. მაგრამ ირანმა ასეთი პასუხი გასცა, რომ ჩვენ იერიშს მივიტანთ მაშინ, როცა ჩავთვლით ამას საჭიროდ და სწორად, ანუ აბსოლუტურად ლოგიკური პასუხი არის. ჯერ კიდე მეხუთე საუკუნეში სუნძი წერდა ამას, რომ ომს მოიგებს ის, ვინც საჭირო მომენტში, საჭირო დროს მიიტანს საჭირო იერიშს. აი ირანი არა ახლა ის ქვეყანა, რომ აი ესე ემოციებით მართავდეს თავის სამხედრო და გეგმავდეს თავის სამხედრო ოპერაციებს. რაც ხდება, ხდება, იმიტომ რომ ემზადებიან, რო ემზადებიან, ამაზე ახალი არაფერი არა. და ესე რა შეიძლება ახლო აღმოსავლეთი კარგად ვიცი და ახლო აღმოსავლეთში სისუსტეს არავინ გაპატიებს, ამიტომ ირანის ტერიტორიაზე მომხდარ იმ ტერორისტულ აქტს ირანი არ შეირჩევს, თორემ ეს შეიძლება სისუსტეს და ასეთი დიდი ქვეყნებისთვის, მითუმეტეს ახლო აღმოსავლეთში, ეს სირცხვილის ტოლფასი, სირცხვილია, რომელიც წაგების ტოლფასია. ანუ პასუხი იქნება, მაგრამ როგორი იქნება და რა დროს იქნება, ეს უკვე თავკეთავსატეხია. დიდება საქართველოს შემოწმება. დიდება საქართველოს, დიდება არც უკრაინას და არც რუსეთს, არ მაინტერესებს არც ერთი და არც მეორე. მე საქართველოს შვილი ვარ და ჩემი ქვეყნის ბედი მომტარდება. სლავა უკრაინელებმა, სლავა უკრაინელებმა ისიციან, რომ როგორ მოემსახურონ ამერიკულ პროპაგანდას, როგორ მოემსახურონ და წაგებული ომი მოგებულად როგორ გაასაღონ, ყველაფერი ქალი კაცად როგორ გაასაღონ, კაცი ქალად როგორ გაასაღონ და ეს სლავა უკრაინელები და ეგეთი ხალხია. აი კითხვა, რა შეეხება იმას, თუ რუსეთი რას მოიმოქმედებს? ჩვენ არ შეგვიძლია ზუსტად განსაზღვროთ ის, თუ რას მოიმოქმედებს რუსეთი. ჩვენ არ ვიცით რა გეგმები დევს რუსეთის სამხედრო შტაბში და ჩვენ არ ვიცით რა გეგმები დევს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. რა იგეგმება? ეს ჩვენ არ ვიცით. ერთი შეიძლება ვივარაუდოთ. ვივარაუდოთ ის, რომ თუ კი აი ეს ამ ყველაფრის საშუალება უკრაინელებს მისცეს, რომ ეს გაეკეთებიათ, აქ არის ერთი რაღაცა იკვეთება. ეს ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, შეიძლება ლოგიკაში შეიძლება ასე იყოს, რომ რუსეთმა გადაწყვიტა, რომ ამ ზაფხულზე შემოდგომაზე ეს ომის რაღაცა დიდი ნაწილი დაამთავროს. დაამთავროს ისე, როგორც თვითონ აქ ჩაფიქრებული და ჯერ აქეთ როგორც სამაჩაბლოში გაგვიკეთა, ანუ 1-2 წყვირპირში თვითონ წაირდგა. და მე რამდენი გვირდა, სანამ თვითონ არ მოიყარა ჯავრი. ამას ჭირდება ახლა ეს რა ქვია, შემზადება მოსახლეობისთვის, ახსნა იმის, რომ აი სამ ოლქს ჩვენ ბომბავენ, გვასწორებენ და ახლა ჩვენ თუ გადამწყვეტი იერიში არ მივიტანეთ, მაშინ თლა დაგვექცევა თავზე ყველაფერი. ნუ აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს პასუხი, შეიძლება კიდე ერთხელ ვამბობ, შეიძლება ეს ყველაფერი იყოს პასუხი იმისი, რომ მომზადებული არის საინფორმაციო ველი იმისთვის, რომ რუსეთმა დაიწყოს ძლიერი კონტრი იერიში, არა მარტო ამ მიმართულებაზე, ზოგადად სხვა მიმართულებებზე იერიში განავითაროს, რომელსაც ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდ. მაგრამ ეს არავინ იცის რა, უშუალოდ თვითონ იციანი. საქართველოში როდის ვაპირებ ჩამოსვლას? როცა ჩავთვლი ქალბატონო დალი საჭირო, საქართველოში ჩამოსვლას მაშინ ჩავთვლი. იმიტომ რომ
კარგად ვიცი ჩემი ამბები და კარგად ვიცი ვინ მელოდება სიყვარულით და სიძულვილით მაგ და რა პრობლემები დამამდებდა. და ის კარგად ვიცი ამ პრობლემების მოგვარებაში როგორ დამიდგება ხალხი გვერდში. აუმიცდია და იმით. Ну, Пригожинის ამბავი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თუნცა სხვა ამბავი იყო. Ну, საერთოდ ეს მოსკოვის საკრალური ქალაქი არის. ან მოსკოვამდე მიდიან უფრო ადრე ახერხებდნენ იმას, რომ მოსკოვიც აიღოთ, მაგალითად ნაპოლეონს, მაგრამ შემდეგ რა მოხდა? შემდეგ რა მოხდა? გაგიმართვის თორმეტი. ახლა მე ერთი რაღაცის კითხვა მაქვს ამ იდიოტებთან, რომლებიც უკვე ზეიმობენ ამ იმას, რა ქვია, რითაც დავიწყე ყველაფერი. რამდენის თავში ტრიალებს ახლა ის, რომ ჩვენც შევიჭრათ სამაჩაბლოში და აფხაზეთში? აი, რამდენის თავში ტრიალებს ეგ ყველაფერი? აი, ბევრი ხო იძახის, რომ აქაც უამრავი წერს ხო კომენტარებში, გაუმარჯოს უკრაინულ არმიას. Ну, ეს სურვილია შეიძლება, კი ბატონო. ხო არ გამოცოცხლდა ისევე სამ წინა საარჩევნოდ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქაც ცალკე არის საფიქრებელი, აგერ ახლა გუშინ და გუში დღეს ჩამოსული იყო ამერიკული დესანტი საქართველოში, რომელიც თავარ სარდალს შეხვდა, რომელ თავარ სარდალსაც ეს აღტკინებული, აცრემლებული, ატირებული ლამის ჩვენზე გულგადამტარმა მეგობრებმა უთხრეს, აი გვერდით დადექი, მაგრამ თე ყველაფერი შენი მე და თავართო და რუსებიდან არ გახსენებიათ 2008 წლის ომი და ეს ჩვენ მეგობრებს ძალიან გაახსენდათ. ეს საელჩოები იქნებოდა, პოლიტიკოსები იქნებოდა, ქვეყნები იქნებოდა, თუ ვინ იქნებოდა, ყველა ვენები გადაიჭრა იმაზე, რომ თურმე ჩვენ გვერდში მდგარან და არიან და კიდე ხელახლა ხო არ უჯიკებენ ამ ყველაფერს და დიდი ალბათობით უჯიკებენ. აკა კი მეკითხება ამ ომებში სიმართლეობის მხარესაო? ძალიან რთულ კითხვას მისვამ ჩემო ძმაო, იქიდან გამომდინარე, რომ ერთი რაღაცის თქმა შემიძლია პირდაპირ, რომ როგორი გამოთქმაც არის, ომის პირველი მსხვერპლი არის სიმართლე. გამომდინარე იქედან, რომ შეიძლება ბევრმა თქვას, რომ და რა თქმა უნდა ეგრეა, რომ უკრაინა, რომელიც თავის ტერიტორიაზე ომობს, სიმართლე მის მხარეს არისო. და ერთი შეხედვით ასე ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ რო შეხედავ 2014 წლიდან მოყოლებული 2022 წლამდე, რასი სასტიკით იქნა ამოწყვეტილი იქ, როგორც რუსი, ისე უკრაინელი, როგორ იქნა დამწვარი მართლმადებლური ეკლესიები, როგორ იქნა გაუქმებული, შეურაცხყოფილი ლავრის საკითხები, როგორ იქნა, როგორი გადაგვარება მოხდა უკრაინაში, რამაც ეს ომი გამოიწვია, ხო? აი, მეორე მხრივ ცოტა ძნელი ამ ყველაფერს უყურო. საზღვრებს რაც შეეხება, ხო? საზღვრების ურყევობას მსოფლიო ვერ ახერხებს. ეს არის მუდმივი პროცესი. გადახედეთ ბოლო 30 წლის მანძილზე მსოფლიო რუკას და რამდენჯერ შეიცვალა საზღვრები, საბჭოთა კავშირი გაქრა, იუგოსლავია დაიშალა, ჩეხოსლოვაკია გაიყო ორნაწილად, სერბეთს მოკვეთეს, რა ქვია, კოსოვო, რავი, ათასი რამეები, სუდანი გაიყო, უამრავი სახელმწიფოს დაშლა მოხდა, ხო? აი, ჩვენ წაგვართვეს ტერიტორიები და ეგრე ხდება, ეს მოწონს ვინმეს, არ მოწონს, მუდმივი პროცესია. და სახელმწიფო საზღვრებში არ ხდება ესე იმათ, რა ქვია, შენარჩუნება ყველაფრის.
შეშფოთებას გამოხატავენ, აბა ძმაო ახლა ჩვენ რომ მოგვიწოდებენ, რა ქვია, აფხაზეთში შევიჭრათ და სამაჩაბლოში შევიჭრათ, ძალიან საუკეთესო მარინესები ეგრეთ წოდებული საზღვაო ქეითები ყავთ ამერიკელებს და მიახმარონ მაგათ ძმა უკრაინელებს, მიახმარონ მაგათი ავიაცია, მიახმარონ მაგათი გემები, აგერაა შავი ზღვა, არაა ის საკმარისი, რასაც აძლევენ და მივიდნენ და იომონ. ამას ყველაფერს კიდე ერთი რაღაცა ხდება, რომ თუ ამ ომს სამარცხვინოდ წააგებს დასავლეთი შემოდგომაზე, ამზაფხულზე და შემოდგომაზე, აი მე იფიქრეთ ამერიკის არჩევნები რა იქნება, რომელიც ძალიან ახლოსაა. ძალიან ახლოსაა, უკვე შორს აღარაა დარჩენილი. და არა მარტო ამერიკაში, სხვაგან რა იქნება. ო, მე გაიხსნება მეორე ფრონტი. აი, იმედია კავკასიაში არ. აი, გაიხსნება ახლო აღმოსავლეთში. ვინც ჩვენ მოგვიწოდებდა, ფრონტების გახსნას და ომს და სისხლს და უბედურებას, აი იქ გაიხსნება. იქ გაუხსნან რუსეთის მოკავშირე ირანს, სირიას, ჰეზბოლას მეორე ფრონტი. ამერიკელებმა და დასავლეთმა. გაუხსნან იქ. ჩვენ დავჯდებით და უყურებთ და დავითვლით და ასე ჩავატარებთ ექსპერტიზას ლაივებში. არა მიშავს ღმერთის წყალობით. თავად როგორ ბრძანდებით. აი ამის თქმა მინდოდა რა, ძირითადად ეს არის რაც აინტერესებს. ესა უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ რა, ეს არ არის არანაირი სამხედრო წარმატების მომტანი, რომელიც გარდატეხას მოახდენს ამ ომში. აქვს შემდეგი დიდი ალბათობით ეს მიზნები აქვს, რა ფსიქოლოგიური მომენტი და პოლიტიკური მომენტი რო აქვს ამას არ უნდა ლაპარაკი. ახლა უკვე რუსეთის ტერიტორიაზე მიდის ომი, ახლა უკვე უკრაინული არმია იერიშზეა გადასული, ფაქტია. და აი ცოტაც და შეიძლება მალე მოსკოვში შევიდნენ, რომ აი ამის ფიქრებიც კონდა შეიძლება ხალხს თავში. რა შეეხება იმას, რომ როგორც სამხედრო თვალსაზრისით ეს რაიმე ცვლილებებს მოიტანს, ხო, ძალიან საინტერესო მომენტი არის კიდე რა. კაცო, ამდენს რო ყირის ბევრი შეიჭრენს, რა მანძილზე არის გასული უკრაინული არმია, ამას ვინმე უკვირდება? ჰაჰა, გაწია 20 კილომეტრი, 25. 20 და 25 კილომეტრი რუსეთის სიღრმეში რამეს წარმოადგენს? მართლა მაინტერესებს. შემოძლო რუსების გეგმას რა შეეხება, რუსების გეგმა არის შემდეგნაირი, მაგას არც მალავდი. განსაკუთრებით ჯირინოვსკი არ მალავდა მაგას. ჯირინოვსკი ამბობდა შემდეგნაირს, რომ დარჩეს უკრაინის 7 ოლქი, კიევი და მის ირგვლივ. ეს შავი ზღვის ზოლი გადაეცეს რუსეთს, რომელი შავი ზღვის ზოლით მოწყვიტავს უკრაინას, ემაზე რა ქვია. და ეს რატო ხდება? იმიტომ რომ გეოპოლიტიკურად სამხედრო უპირატესობა ექნება შავ ზღვაზე სრულად და შავი ზღვა თითქმის შიდა ტბად გადაიქცევა რუსეთისთვის. და მათი საზღვარი უნდა გავიდეს იქამდე, სადაც სამხედრო დოქტრინა ითვალისწინებს, რომ იქ განლაგება არის სწორი. ანუ ეს არის კარპატის მთებზე, უნგრეთის და სლოვაკეთის საზღვარზე, რომლის გამაგრებაც დაიცავს რუსეთს მომავალში დასავლეთიდან შემოჭრილი არმიის შეჩერებაში. იმიტომ რომ რუსეთმა თუ ყველაზე დიდი სისხლი ყვარა, რუსეთმა ზუსტად სისხლი ყვარა
დასავლეთიდან შემოჭრილი არმიების წინააღმდეგ. ეს იყო ნაპოლეონის ომი, ეს იყო პირველი მსოფლიო ომი და ეს იყო მეორე მსოფლიო ომი, რომელმაც 23 მილიონი მოქალაქე მოუკლა. ამიტომ ყველაზე მეტ საშიშროებას რუსეთი ხედავს დასავლეთიდან. სამხედრო ოპერატესობა კიდე, სამხედრო მეცნიერება და დოქტრინა ითვალისწინებს იმას, რომ უსაფრთხოების ზოლი გავიდეს იქ, სადაც არსებობს ბუნებრივი სიმაგრე. სადაც მარტივად ვერ მოხდება ტექნიკის გადმოსროლა. იმის აქეთ ეს არ ჩვეულებრივი დაბლობი, ველი, ტრამალებია. და მდინარე ნეპრამდე არანაირი წინააღმდეგობა არ ხდება. და მდინარის ფორსირება კიდე არა არმიისთვის მარტივი ეს რთული საქმეა. აი მთების გადმოლახვა კი რთულია. ამიტომ აქამდე შეიძლება მივიდნენ. აქამდე შეიძლება მივიდნენ. მე არავის არ ვამართლებ და არც მაინტერესებს სიმართლე გითხრა, რომელია მტყვანი და მართალი, თვითონ არ ყვიან ერთმანეთში, მაგრამ დებილი უნდა იყოს ადამიანი, დებილი უნდა იყოს ადამიანი, რომ იმას ვერ ხვდებოდეს, რაც მაიდანმა, დასავლეთმა, ნატო-ნატომ, კვატო-კვატომ, ევროკავშირმა, ასოცირებამ და ესეთმა რაღაცებმა მოუტანა უკრაინას, მოუტანა ნგრევა, მოუტანა სისხლი, მოუტანა უბედურება, რომლის შედეგსაც უკრაინა და უკრაინელი ხალხი სახელმწიფოებრიობა თუ არ დაკარგეს და შეინარჩუნეს ძალიან ძნელად მოიმკის. აი ძალიან ძნელად და თუ ატყდა და აუცილებლად მოხდება სხვა ფრონტებზე რაღაცა უბედურება, აბა ესე მარტივად არა ეგ ყველაფერი. ეს ახლა არის. უკრაინა ახლა არის ეს ძვირფასი თუ არა. აი ესე ავღანელებს ამერიკელები საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ მილიარდებით ეხმარებოდნენ და შეიარაღებით და ამიტომ როგორც კი დამთავრდა, რა ქვია, 1 მილიონიც კი არ გამოუყვეს სკოლის გასარემონტებლად, ასე რომ ვთქვათ, იმ წუთში დაივიწყეს ინტერესი როგორც კი დაიკარგება უკრაინის, იქვე დამთავრდება უკრაინის და დასავლეთის სიყვარული ერთმანეთთან. რამაშია საქმე? და არ შეიძლება რომ მუდმივი ინტერესი არსებობდეს უკრაინასთან მიმართებაში. ნუ ახლა რა არის ომი, ხო? ომი რეალურად არის ორ მხარეს შორის ინტერესთა, ასე რომ კონფლიქტი, ინტერესების გატარება და საკუთარი ინტერესების დაცვა იარაღით. რომელიც გამოიმარჯვებს, ის იქნება მართალი. აი ეს არის ომი. და ეს ხდება. კიდე ერთი უამრავჯერ მქონდა უკრაინას იმის შანსი განსაკუთრებით აი ომი ახალდაწყებული იყო საერთოდ გაზაფხულზე 2022 წლის გაზაფხულზე, სადაც მეორე უკვე ეს არისტოვიჩებიდან და ამიდან რო გამოჟონა ინფორმაცია თუ რა ხელშეკრულებაზე იყო საუბარი. ნუ ეს ომი შეწყვეტილი, მე თვითონაც თქვენს გამაოგნებლად საოცარი ხელშეკრულება იყო. გადიოდა მთელი რუსული ჯარი უკრაინის ტერიტორიიდან. იქამდე ყირიმის საკითხზეც კი რეფერენდუმის ამბავი, როგორც მახსოვს, ხელახლა უნდა განმართულიყო თუ საუბარი უნდა დაწყებულიყო. საერთოდ გადიოდა ყველაფერი. ეს ელენერი, დნერი, ეს არ იქნებოდა. მე ჩამოვიდაო ესო ჯონსონიო, ბრიტანეთის ის რო იყო შერეკილი. უძახეთ შერეკილი საერთოდ შტერებს უნდა მიცეს ძალაუფლება, შტერი იოლად დააქცევს ქვეყანას. ჩამოვიდაო იმაშიო, კიევშიო და ასე უთხრაო, ესე მოდიო რა ბიჭებო, რა ხელშეკრულება, მოდი უბრალოდ ვიომოთ. ჩვენ აგერა ვართ თქვენ გვერდში და აი ომობენ უბრალოდ. ესა არა მშვიდობა დასავლეთის ინტერესებში. დასავლეთის ინტერესებში არის ომი. აი მიდის მისმერე და მისმერე ყოველ დღიურად და ყოველ წლიურათათვიურად არ ამაგლაპარაკი. ყოველ დღიურად უკრაინის მდგომარეობა არის უარესი და უარესი და უარესი. თუ ეს
ის არის, რასაც პირდებოდნენ უკრაინელებს, აყვავებული ევროპული უკრაინა, ნატოში შესული, ევროკავშირში შესული, გაბრწყინებული, შიგ ევროპული ცხოვრებით და ასე შემდეგ, აი იყოს. და ვისაც ასეთი საქართველო უნდა, ჯერ ორჯერ დაგვემართა ეს. ეს ორჯერ მოხდა უკვე საქართველოში. ერთხელ დამხობა პრეზიდენტის ომი აფხაზეთში. მეორედ, თუნდაც გათამაშებული ფერადი რევოლუცია. და აი ამ ფერადი რევოლუციებიდან გამომდინარე, მერე კიდე მეორე ომი. აი ეს ვისაც ეს უნდა მესამე თამა საქართველოს ვერ გადაიტანს. უბრალოდ ვერ გადაიტანს, როგორც სახელმწიფო გაქრება. აი სამაგერო თქვენ იქნებით ალბათ შიგ ევროპელები ყმაყოფილები და როგორც ის წეული სალომიას წინაპრები წამეთრიენ ახანე და აისვამდნენ და აისჭამდნენ და მერე აქედან ღალატობდნენ კიდე მის ქვეყანას და ჩაწვენ ეგრე ლევილის მამულში და ახლა მოღალატეების მუზეუმი უნდა გახსნან იქ თურმე ჩვენმა თავრობამ და ლევილობა იმართება თურმე ლევილობა იმართება თურმე და ვინმე რამეს თუ იტყვის ცუდი რომ ასე იქნება ეგ უსამშობლო ხალხია მაგრამ მეგონია რამე ადარდეთ მოიგიკითხოს ისევე ესე ჩვენაირმა ხალხმა ჩვენაირმა უბრალო ადამიანებმა ზოგ წასასვლელიც რო არა აქვს სადმე რო წავიდეს და წასასვლელიც რო ქონდეს სურვილიც რო არა აქვს რო სადმე წავიდეს და მისი სამშობლო ყველას ურჩევნია. აბა ახლა ჯო სააკაშვილიშვილი იომებს, ივანიშვილიშვილი იომებს, ამათი უჯიშოშთა მომავლობა რომელიმე ამ პოლიტიკოსების თუ ლომჯარიაშვილი იომებს თუ ვინ ეს ბომბები რო დაგვეცესო თავზეო. ეგა ეს ჩვენთვის რა სცენარიცაა მომზადებული სხვათა შორის კიდე ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი. აი ამერიკელები რაც მოხდა ახლა ბანგლადეში და რაც ხდება ვენესუელაში. ვენესუელაში პროცესები მიდის, დემოკრატიული პროცესები მიდის დამხობის. და ბანგლადეში უკვე მოხდა, გამოიმარჯვა იქ დემოკრატიამ, იქ გაიქცა პრეზიდენტი, დაიღუპა ხალხი, დაიხოცა უამრავი ადამიანი დაიწვა ქალაქი ესეს იქ დემოკრატიამ უკვე გამოიმარჯვა. აი გუშინ სერბეთის პრეზიდენტმა უჩიჩმა გამოაცხადა რომ რუსულმა ხარებმა მოგვაწოდაო მტკიცებულებებით ინფორმაციაო იმის შესახებ რომ ასეთივე სცენარი იგეგმება სერბეთშიც. სერბეთშიც მოხდა ეს ერთხელ უკვე უტყურის სახელით და ახლაც აწყობთ. ну საქართველოსში რო ეს დაგეგმილია და ეს მქონდა მე ამის წინ ვიდეო ლაივი და კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ გრუს შეფმა რუსეთის დაზვერვის აგენტურამ კი არა შეფმა პირდაპირ გამოაცხადა სცენარი თუ რა იგეგმება საქართველოსში ოა ხა პრეზიდენტობა ჩემოძმაო მე არ მითა. ჩემზე 1000 ჭკვიანი ხალხია და იმათ მომიხედონ ქვეყანას. არაფერი არ მინდა სიმართლე გითხრა. აი არაფერი, არანაირი სახელმწიფო სამსახური არ მინდა და არაფერი არ მინდა საერთოდ. რასაც ხედა უბრალოდ იმას ვამბობ, რომ არ მოხდეს ჩემ ქვეყანაში. მე არ საქართველოში მომიკლია თავი არაფრისთვის არასდროს. იმიტომ რომ საქართველოში ძირფესვიანად არ შეიცვალა სიტუაცია და ასე არ გადაიხნა და ისე არ გადმოიხნა. არ ამოწყდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. პოლიტიკურად უძახეთ, გვინდათ ფიზიკურად. მე მირჩევნია პირდაპირ თქვა. და პირდაპირ ვიტყვი იმას, თუ საქართველოში არ ამოწყდა ეს შევარდნაძის გამოზრდილი ეს გველის სიწილები, ეს საქართველოს მოღალატეთა კავშირის მიერ გამოჩეკილი პოლიტიკური ელიტა, აი ფიზიკურად თუ ამოწყდება უკეთესი იქნება. არ უმალავ. მანამდე საქართველოს არაფერი არ შეიძლება. ხო, ახლა მოწონთ, კაცო, ახლა როგორ არ მოწონთ და მანამდე ეს რეზიდენტი ის ქალა იყო და ახლა მოწონთ. მოწონდეთ. როგორ არ უნდა მოგწონდეს პრეზიდენტი, რომელმაც მშობლიური ენა, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტიცაა,
იმ ქვეყნის ის არის ის რა ქვია ენაზე ლაპარაკი არის ის და მე ვერ მეტყოლებს როგორ არ უნდა მოგწონდეს ახლა ამ პრეზიდენტი თან ამნაირი ევროპელი ხალი შიგ ევროპული გამოცდილებით როგორი იქნება არ ვიცი არჩევნების შემდეგ რა როგორი სიტუაცია იქნება ჩვენთან არ ვიცი. ეგ არავინ არ იცის. მაგრამ რა იგეგმება, იქ შემიძლია გითხრა. ის რაც ხდება ვენესუელაში და ის რაც ხდება ბანგლადეში, რაც უკვე მოხდა, ა ეს სიტუაცია არის, ამაში არის ჩართული მთლიანად დასავლეთის სპეცსამსახური, თქვენ მართლა არასამთავრობო ორგანიზაციები გონიათ ეგენი? ესენი ყველა არიან გეოპოლიტიკური თამაშის ინსტრუმენტები და სპეცსამსახურები არიან თავიდან ბოლომდე. აი ესენი აგროვებენ საქართველოს მოქალაქეებზე ინფორმაციას, აწვდიან დასავლეთში, ან საელჩოებს აწვდიან, ვის ვიზა მიცენ, ვის ვიზა არ მიცენ, ვინც ვინცობა გამოიქცე საქართველოსთან თავშესაფარი არ მიცენ და ასე შემდეგ. რაზე ჩამოვიდოდა ჩემო ჯონი? რაზე ჩამოვიდოდა? იმიტომ რომ არ ვარგიხართ. არ ვარგია ეს, რა ქვია, ქოცობა? არა, ქოცობა მართლა არ ვარგია, რა თუნდა ლაპარაკი, მაგრამ ამიტომ უნდა მოახდინონ გადატრიალება, დემოკრატიული პროცესები, უნდა ჩაუდგეს ლეგიტიმური პრეზიდენტი ამ პროცესებს სათავეში და ამის შემდეგ, მხოლოდ აი ამის შემდეგ შესაძლებელი იქნება ჩვენ გვითხრან, რომ თქვენ კარგი ბიჭები ხართ და შემოუტრიალდებით შიგ ევროპისკენ. მე რა უნდა ველაპარაკო ხალხო, აი ელემენტარულ რაღაცას გეტყვით რა, ელემენტარულ რაღაცას გეტყვით. აი მე ზიზღება ვერ ვიტან ამ ივანიშვილს და ვერ ვიტან ამ ქოცებს, ნაღდათ ვერ ვიტან. იგინებია, ვაგინებ, არ მერიდება არც ისე და არც ასე. არ მინდა ყოველთვის პირი ამიმყრო, მაგრამ ბიჭო, აი გუშინ წინეებზე თუ იყო მე მგონი, ხო? ეცა დაქლიავებული მამან ივანიშვილმა ბაობაბის ხეები იყიდა ემაში, რა ქვია, კენიაში. ერე საწყალი აფრიკაზე გული დაგწდება, ყველამ გატყავა და გაძარცვა იქაო. ხო და იყიდა და ჩამოიტანა, რომ დენდროლოგიურ პარკში დაერქვა. და რავი, გამხმარა ეს ხეები, ხო? არ ვიცი. ახმა. აქ სიხარული და ამბავი იყო ატეხილი. აი აქ სოციალურ ქსელში ისე უხაროდათ, რომ ხე გახმაო, ივანიშვილის ნაყიდი ხე გახმაო, რომ ცაში იყვნენ სიხარული და ნასული. შეშო ბელძაღლო ქვისკენ პირი მიკი, შეიძლება ივანიშვილი არ მოხდეს, შეიძლება ქოცები მოხდეს. ხემ რა დაგიშავა? ხის გახმობა რატო უნდა გიხაროდეს? თუ ავადმყოფი არ ახარ, თუ დებილი არ ახარ. აი ესეთ ხალხშია საქმე ხალხო და რა უნდა ელაპარაკო ახლა მას? აი ესეთ ბოროტ ავადმყოფებთან აგვაქვს ჩვენ საქმე და ამ ხალხს ვეძახით. ზოგს პოლიტიკოსებს ვეძახით. ზოგს იმას მოღვაწეებს ვეძახით, ზოგს ექსპერტებს ვეძახით, ზოგს ამომრჩეველს ვეძახით. მე ამ ადამიანებს ვეძახით, აი ცხოველებიც კი არ არიან. ცხოველსაც არ გაუხარდება ხის გახმობა. რა დაგიშავა ხემ? მით უმეტეს ისეთმა ხემ, ეგზოტიკურმა და ენ. ხე ბოლო-ბოლო ჰაერს რო სუნთქავ, ხის გამოყოფიდან. უკრაინა შემოძმაო, უკრაინელი პრეზიდენტი რო არ ყოლოდა, იმიტომ ყავს, ვინც აყავს. საქართველოს ქართველი რო არ უნდა მართავდეს, იმიტომ ყავდა შევარდნაძე, იმიტომ ყავდა სააკოვი და იმიტომ ყავს ეს ბლუგუნა. არ უნდა ყავდეს. და ეგ ნუ გიკვირთ, ვე кай ხალხო. ეგ მარტო საქართველოსთვის კი არა, ეგ რა ახლა ამერიკას შეხედეთ, ბაიდენს შეხედეთ. მოსიარულე მკვდარი. შეხედეთ, აი მაკრონ შეხედეთ, ფრანგია? მე აქ ცხოვრობ და მინახია და ვიცნობ კულტურულ და წესი რაღაც ფრანგი ქვია ისეთ ადამიანებს, რომლებიც ცხარეცრემლის ტირიან რაც დაიმგონათ ქვეყანა. აი გამოჩნდა ახლა რომ ეს გუშინ წინეებზე მაკრონი საცხა იყო შეკრებილი და ტუჩებში კოცნიდა კაცებს და კას 80 წლის ცოლი ყავს, 80 წლის ცოლი ყავს ახალგაზრდა ბიჭს, ხო? გასაგებია იმასთან რა ურთიერთობა უნდა ქონდეს და ეგ კაცებთან დარბის იმაში, რა ფლორიდაში თუ საცხა იმას ტატაშ პანდუ პიდარასტი, პრემიერ-მინისტრი პიდარასტი,
Իդեն ռոմելիգացա պոստիս պիդարաստի։ Եգեն, ես նացիա, եգեն, ես էլ չեղ է պետե ուբա էրդի նացիա, դա իս էտ իղավ թեսեց, զելենսկի։ Ուկրայն իմաս գերմանիաս ռայ սաղավ, սակույան նորմալ ուրի սաղավ, բերբոգի, ռոմելից սակութար սամշոբլուս գերմանել էպիս, ապսոլտ ուրում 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 դետա սագին էպս, ադամի էլ մագամովիտը Հիտլերի, գերինգի, հիմլերի, այսեն ալբատ սապլավ շտրիալ էվ է, խաղց ռոմեսաց է սակութարի նացի իսիս կոնդատ, հավոյա գանդի դեպա կոնդատ, հավանելի այսետի իսինի մարդավ, նու աղարամակ սակպետա, սավուբարի աղարամակի մազերով, Մարգույլաշվիլի դամավիս գտա չեմ ուզմավում Մարգույլաշվիլի ագասախսեն է բելի, ուտր ատաբադև ուլիշեն ուլացուն է էտ։ Հո, այմ խալխս, այմ կատեգորի է խալխս այխլայիս արով, յութուբ զետև սիտեով սաղաց ադամիան ամուսր Այյ աբիժնիկ էպսու ադրեղ իղբ ասետի գամոտք, արշեմ դգարի կացեպի, ռոմելից այյ ամազետ աշպան դուրովց դա ուխարի է, ձալիան բևրի, մե առամակ ախլայիսրով իմ կատեգորի ասէ, ռոմելիցած սախլիակ, արիակ, դակարգուլ Ես առակույա, էլ չեղ է պետես գավումար ջոստա, հարարուսուլ կանուստա, այամ կատեգորիա կացեպ ձեմ, ես են արշեմ դգարի կացեպի, ռոմլեպսաց հարձ ոմի շե ուզլիատ, ռոմլեպսաց հարձ պրոտեստի շե ուզլիատ, ռոմլեպսաց հարապել Հուսետիս դակցեղ աշի դա այիղ էտ Հուսետի, հատու արմի դիխա։ Եչ եմ ուզում ուզում սակարտուրուս, դուկա դա արջին սախլակ, ադա արջին սեր ուն ուգանման թավիս ուպլևելի մուզրավոտ, սակարտուրուս Հոզդաթերտմետի պրոցենտի տավոգ չեմ ծիրեպուլի դեմոգրապիա, էկոնոմիկ ազետա, էրոնությունով երևանց է, ուկե լապարակի արա, սակարտորուս, ահա, տուրամեջ, իրդեպա, Հոր արյան տերորիստ էվ տավիսի սամշովլուս պատրիոտ էվ արյան, ում լիմաս բրիտանենտան մուացել ես խել դա իբրձոլ ես սակութարի սամշովլուս գատավիսուպ լեպիստույս։ Հարա էգ էթիրամբի արխալիպ դեպային, Սինդիսիս գմիրեպիս իմ ասել, դա իծ խեմր, ավ, դա չվայն, դա գմիրեպի, դա ավ, դիդեպա գմիրեպս, այս էտի։ Այդ չեմ ոկ արգել, այդ ամիստքով ամին դոտա, դա ռավիցի, մեմ գոնի շեվեցատի ամեղսնա եկ սիտուածիաս Հո խալխի ունվես այն տերեսևս, խալխի արձ ուրուսետ չի առավիս առային տերեսևս, արձ ուկրային աշի խալխի առավիս առային տերեսևս, արձ ամերիկ աշի խալխի առավիս առային տերեսևս, ույլ աս չիրդեպա խալխի իմիստույս
რუსის ფსიქოლოგია და ფენომენი, ვინც იცის, ძალიან კარგად უნდა იცოდეს ის. ძალიან კარგად უნდა იცოდეს ის, რომ რუსიერი, რასაც არ გაპატიებს ესა ომის წაგები. თუ არა სისხლი რამდენიც კი და იმდენი დაღვარი. ასე მოხდა პირველ მსოფლიო ომში წაგებული ომი, დამხობა, ასე მოხდა ავღანეთის წაგების მერე საბჭოთა კავშირის დამხობა, ასე მოხდა სხვათა შორის ჩეჩნეთთან მიმართებაშიც, როდესაც ელცინი გადაყვა მაგ ყველაფერს და მოვიდა პუტინი და ომის წაგებას რუსი ხალხი არ აპატიებს. ეს ხალხი არის ამ ფსიქოლოგიის ადამიანები, ეს არის ამ იდეოლოგიის იმპერია. Ну, ახლა თქვენ შეგიძლიათ ის ან მოგწონდეთ, ან არ მოგწონდეთ, მაგრამ ის ასეთია, როგორიც არის. ესა. არც ერთ ქვეყანაში, ქალბატონო, მეგი ისე არ ექცევიან საკუთარ ხალხს. აფრიკის ქვეყნებშიც კი არ ექცევიან ისე, როგორც საქართველოში ეს მთავრობები ექცევა საკუთარ ერს. და არა მარტო საქართველოში, ქართველებს როგორც ექცევიან აქ იგივე თარჯიმნები, იგივე საელჩოები, იგივე სხვა რაღაცეები. არ მინდა ეს შემზარავი ისტორიების მოყოლა შემიძლია, რაც აქ საელჩოებს გაკეთებული აქვს და აქაურ თარჯიმნებს გაკეთებული აქვს ქართველს ქართველისთვის, რომლებიც არის აბსოლუტური უმრავლესობა აგენტურა ემისირებული. საგარეო დაზვერვის. მშვიდობა მოგცეთ ხმათა, დაგემშვიდობებით. მშვიდობა თქვენ და სრულიად საქართველოს ეს ნაღდად გჭირდება.